Tarobis kancelariashi Evropul da Euroatlantikur strukturebshi integratsiis sakitkhebshi sakhamtsipo ministri Aleksi Petriashvili sakartvelos Eurokavshirshi integratsiis sakitkhebze sazogadoebri mrchevolta sabchos shekhvda. Shekhodraze sakartvelos Eurokavshirtan asotsirebis shesakheb shetakhmebastan dakavshirebuli molaparakebebis shedegebze isaubres. Aleksi Petriashvilis ganzkhadebit asotsirebis shetakhmebastan dakavshirebit bolo raundi shedga da khelshekrulebis parapireba shesazlebeli ikneba. Misive tkmit asotsirebis dokumentze mushaoba ukve dasrulda da samartlebrevi პროცედურები იწყება. ამ ეტაპზე იმდენად არის ეს მნიშვნელოვანი, რომ საქართველოსა და ევროკავშირ შორის ასოცირების შეთანხმების პარაფირებით იქნება საზოგადოებისთვის ცნობილი და ევროკავშირისთვისაც და სხვებისთვისაც, რა თქმა უნდა, რომ ეს მოლაპარაკებები დასრულდა და მიღწეულია შეთანხმება პოლიტიკურ ასოცირებას. მე ვარ, რა თქმა უნდა, ინფორმირებული იმის შესახებ, როგორ მიდის მოლაპარაკება. მოლაპარაკება მიდის ძალიან კარგად. ეს მე-14 რაუნდი ჩატარდა ძალიან წარმატებულად. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ გვაქვს, ესე იგი, აი შესრულებული პრაქტიკულად ყველა ის პირობა, რომელიც ნოემბრის ვილნიუსის სამიტისთვის ესე იგი არ წარდგენილია იმ კანდიდატ ქვეყნებისთვის და ამიტომ ესე იმედი გვაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება.